2013 წლის მარტის შემდეგ მინისტრებს პრემია არ მიუღიათ, როდესაც ამა თუ იმ უწყების ხელმძღვანელის შემოსავალი დაჯამდა 2013 წელს სახელფასო დანამატის სახით ყველაზე დიდი შემოსავალი თავდაცვის მინისტრს ირაკლი ალასანიას 83,076 ლარი დაუფიქსირდა. ალასანიას უწყებაში განმარტეს, რომ თავდაცვის მინისტრის შრომის ანაზღაურება განსხვავებულად ფორმირდება. პრემიერ-მინისტრის ბრძანებით დადგენილი სახელფასო დანამატის გარდა თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი ყოველთვიურად იღებს საკლასო ჩინის დანამატს 1229 ლარს, სტაჟის დანამატს 885 ლარსა და საიდუმლოს დანამატს 531 ლარს. ალასანიას შემდეგ ყველაზე მაღალი შემოსავალი 50,885 ლარი აქვს მიღებული პაატა ზაქარიაშვილს. მესამე ადგილი კი გურამ ოდიშარიამ 50,045 ლარით დაიკავა. Не арвитходи, ром, вроде сад саубари арис министре бис премиерсе, да из информация гам кордак идеват эс биурат мети арис видре национал модрау бистрос игревне хоме министре би. Дремде дау регулиребели рчеба министрис муадгиле биса да схва танамдебо бис пире бис премие бита да сахил пасу данамаде бити дажилдо бис цеси. Са интересуа ром ориетас цамецелс ихо иссети шемтхове би, вроде сад министреб земети премия да сахил пасу данамаде матма муадгиле ма мейгас. Информации с тави супле бис ганвитаре бис институтис вона цеме бит, квелазе мети премия да сахил пасу данамаде энергетикис министрис муадгиле бсеркот. Мариам Валишвилма да Илья Элушвилма титволма самузда хутиятас ора сотхмуци лари мейгас. Энергетикис министрис კიდევ ერთ მოადგილეს ირაკლი ხმალაძეს 55,520 ლარი დაერიცხა. იუსტიციის მინისტრის მოადგილეებს ალექსანდრე ბარამიძეს 55,971, გოჩა ლორთქიფანიძესა და ალექსანდრე ბურჭულაძეს 54,419 ლარი ერგოთ. Рад შეხება თავად ენერგეტიკის მინისტრის ანაზღაურებას, უწყების პრესსამსახურში განმარტავენ, რომ კახაკალაძეს ენერგეტიკის მინისტრის თანამდებობაზე დანიშნვიდან დღემდე პრემიის სახით არც ერთი ლარი არ მიუღია. მინისტრის ხელფასი კი მთლიანად სხვადასხვა საქველმოქმედო ფონდსა თუ ანგარიშზე ირიცხება. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პირველი სკანდალი პრემიების საკითხზე ფინანსთა სამინისტროს უკავშირდება. ნოემბერში ხადურის უწყების მმართველი რგოლის თანამდებობის პირების ნაწილმა ხელფასის სამმაგი ოდენობის პრემია მიიღო. თავად მინისტრსა და მის მოადგილეებს კი ხელფასის ოდენობის თანხა ჩაერიცხათ. Премиების პრაქტიკა გაგრძელდა დეკემბერშიც, თუმცა თანხები შემცირდა. განმარტება გაკეთდა ფინანსთა სამინისტროში, სადაც თქვეს, რომ პრემიების გაცემის მიზეზი თანამშრომლების 24-საათიანი თავდაუზოგავი შრომა გახდა. Ერთ-ერთი ბოლო ფაქტი, რაც საზოგადოებაში განსაკუთრებული განჯის საგანი გახდა, სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის თანამშრომლებზე გაცემული თანხებია. დეპუტატ ირმა ნადირაშვილის მიერ გასაჯაროებული დოკუმენტის თანახმად, დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილემ გოგი გახარიამ მხოლოდ ერთ თვეში 19,130 ლარი მიიღო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელ ეკა გიგაურს ანალოგიური შემთხვევის გახსენება უჭირს. Ასეთ შემთხვევაში ჩვენ არ ქონია გასული წლების განმავლობაში, ეს არის მართლაც ძალიან დიდი პრემია და მე არ ვიცი რის საფუძველზე მოხდა ამ პრემიების გაცემა. ეს არ არის პრემია, ეს არის პირდაპირ კორუფცია საქართველოს მთავრობაში, გულისხმობს სასჯელ აღსრულების დეპარტამენტსაც და მინისტრების პრემიებსაც, რომელიც ხშირ შემთხვევაში ხელფასის ზემოთ კიდე 80,000 აღწევს. ნახოთ, წინა ხელისუფლების პირობებში რა რეკორდული და ასტრონომიული ციფრები იყო პრემიები და როგორი არის ამ ხელისუფლების პირობებში. თუმცა ერთი რამ არის ფაქტი და აღსანიშნავი, რომ არ იყო არც სააკაშვილის დროს დარეგულირებული პრემიების გაცემის ოდენობა, ინტენსივობა, ასე შემდეგ, თუ როგორი უნდა ყოფილიყო ამა თუ იმ თანამდებობის პირისთვის და არ არის დარეგულირებული დღესაც. Информации с тави суплебис განვითარების ინსტიტუტი 2013 წელს სასჯელ აღსრულების დეპარტამენტში გაცემული ხელფასებისა და პრემიების შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ უწყება მათ მოთხოვნას საჯარო ინფორმაციის მიწოდების შესახებ უპასუხოდ ტოვებს. ანალოგიური პრობლემებია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მიმართებაშიც. Წინა წელს შინაგან საქმეთა სამინისტრო როდესაც გვაწვდა ინფორმაციას, ახლა ზუსტად იგივე ინფორმაციას, რასაც ადრე გვაწვდა, ახლა აღარ გვაწვდის, რაც უფრო დახურული გახდა, შეიძლება ასე შევაფასო. Თუ არის ისეთ შემთხვევები, რომ ისინი ვერღებულობენ მათთვის დამაკმაყოფილებელ ინფორმაციას, ამისთვის არსებობს სასამართლო, რომელიც არის დამოუკიდებელი და მიმართონ უნდა სასამართლოს. Მე ახლა სხვა მექანიზმს ვერ მოვიფიქრებთ, ჩვენ ვინაიდან ერთ მსოფლიოში აპრობირებული მექანიზმი. 2012 წლის ნოემბრიდან 2013 წლის იანვრის ჩათვლით ახალი მოწვევის პარლამენტში პრემიები დეპუტატებმაც მიიღეს. პრემირებულ კანონმდებლებს შორის იყო ზვია ციზიკურიც.
ინა პარლამენტიდან ჩვენ ესეთ წესი მივიღეთ, რომ ყველა წლის ბოლოს პარლამენტის წევრები იღებდნენ პრემიებს 13 ხელფასებს და ასე შემდეგ და ეს ბიუჯეტი ჩვენ დამტკიცებული დაგვდა 2012-2013 წლის მიჯნაზე, მაგრამ 2013 წელს უკვე ჩვენ ეს გავასწორეთ, როდესაც ჩვენ თვითონ დავამტკიცეთ ბიუჯეტი. Канонит арегулирდება премиების გაცემის წესი თვითმმართველობით ორგანოებში. 1,000,000-ზე მეტი ლარი შეადგინა 2013 წლის საწყისი 10 თვის განმავლობაში თბილისის საკრებულოს წევრებსა და აპარატის თანამშრომლებზე გაცემულმა პრემიების საერთო რაოდენობა. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მონაცემებით, ყველაზე დიდი პრემიები საკრებულოს წევრებმა ჯაბა სამუშიამ და გიორგი ტყემალაძემ მიიღეს. თითოეულ მათგანს 19,095 ლარი ერგო. საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი შეხიაშვილმა კი 10 თვის განმავლობაში პრემიის სახით 18,684 ლარი მიიღო. ერთი ხელფასიც კი არ არის დანამატი სახით, ეს არის კანონის სახით, თვითონ თქვა თანამდებობ პირს აქვს ფორმაცები 40%-იან თუ 50%-იან დანამატი. ეს არის ეს დანამატი, რომელიც შეადგენს ამ პრემიას მთელი წლის მანძილზე. Премиების გაცემის სიხშირითა და ოდენობით დედაქალაქს არც აჭარა ჩამოუვარდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემებით 2014 წლის 1 იანვრიდან 2014 წლის 1 მაისამდე აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ არჩილ ხაბაძემ პრემიის სახით 8,650 ლარი მიიღო. სხვადასხვა ოდენობის პრემია ჩაირიცხა აჭარის მთავრობის აპარატის 128 თანამშრომელს. პრემირების სისტემა პოპულარულია ფოთშით. საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ფოთის ყოფილმა მერმა პრემიების გაცემაზე თავდაპირველად უარი განაცხადა, რაც თანამშრომლების მხრიდან პროტესტი მოყვა. ხმაურის ფონზე ყოფილმა მერმა წლების განმავლობაში კარგად დამკვიდრებული პრაქტიკა ძალაში დატოვა.